საქართველოს თავდაცვის მინისტრი უკრაინის პრეზიდენტს შეხვდა პეტრო პოროშენკომ საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მიმართ მხარდაჭერა კიდევ ერთხელ გამოხატა. პრეზიდენტმა ასევე თავდაცვისა და სხვადასხვა მიმართულებით საქართველოსთან თანამშრომლობის გაღრმავების მნიშვნელობაზე ისაუბრა. თავდაცვის მინისტრი პრეზიდენტ პოროშენკოსთან ერთად უკრაინის თავდაცვის სამინისტროში ეროვნული თავდაცვის უნივერსიტეტის კურსდამთავრებულთა გამოშვების ცერემონიალსაც დაესწრო. მოგვიანებით კი ლევან იზორიამ უკრაინის თავდაცვის უწყებაში გადაინაცვლა, სადაც უკრაინის აღმოსავლეთ რეგიონში ანტიტერორისტული ოპერაციის დროს დაღუპულ მებრძოლთა მემორიალი გვირგვინით შეამკო და სამხედროების ხსოვნას პატივი მიაგო.